დილა 104 და 5-ზე. დაუბრუნდით ალღაზა FM 104 და 5 განვაგრძობ დილის გადაცემას დილა 104 და 5-ზე თეოსა და ილოსთან ერთად და გადაცემის მიწურულს დადგა დრო კიდევ ერთხელ რა. გუშინ შემდეგ კიდევ ერთხელ მივესალმოთ ინგამებონიას და ჩვენი ეთერი დაუთმოთ რუბრიკას არტ რადარი. არტ რადარი. დააფიქსირე ხელოვნება 104 და 5-ზე. გამარჯობა ინგა. მოგესალმები ილო, მივესალმები თეონასა და ჩვენს მსმენელებს. 24 თებერვალს ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის დრამატული თეატრი გასტროლზე მიემგზავრება, თუმცა ეს არის საკმაოდ ხანგრძლივი გასტროლი. თეატრის დასი ჯერ ლიტვას ეწვევა, ხოლო შემდეგ უკვე მარტის დასაწყისში პოლონეთს. სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიე ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის დრამატული თეატრის მსახიობი. ძალიან საინტერესო პიროვნება და რა თქმა უნდა საინტერესო მსახიობი ზურა ქავთარაძე. ბატონო ზურა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს მსმენელს, სრულიად საქართველოს და როგორც წინა ამინდის ცნობაში დათბობა დაიწყო საქართველოში, მითუმეტეს აჭარაში 8 გრადუსია დღესო, ხვალ 13 იქნება 14-ო და ეს ახლა არის 8 და დღის განმავლობაში 15-მდე აიწევს. ხო, აი როგორც 15-მდე აიწევს და დათბება, ისე უსურვებ პოლიტიკურ სიტუაციას და ბარიყოს და დაგვესვენოს იუტესოდენად მაინც საქართველოს მოსახლეობას. მოგესალმებით, დილამშვიდობა. გამარჯობა. ჩვენთვის არის საცხარულო თქვენი ყოველი სტუმრობა. გარდა იმისა, რომ გვესაუბრებით იმ სიახლეებზე, ჩვენთვისაც მოწვევა და თქვენთან ურთიერთობა. იმ სიახლეებზე გვესაუბრებით, რაც ბათუმის დრამატულ თეატრს უკავშირდება, შემოგაქვთ საოცარი პოზიტივის სტუდიაში. და დილის სასიამოვნო განწყობას გვიქმნით. ბატონო, ეხლა რა შეეხება გასტროლებს? ეს არის ალბათ ბოლო პერიოდში ყველაზე ხანგრძლივი გასტროლი, როდესაც თეატრის დასი ერთი ქვეყნიდან მიემგზავრება მეორე ქვეყანაში. ეს სრულთა გასტროლებია, ეს არის სრული გასტროლი. და ეხლა იმ სპექტაკლებზე მინდა ისაუბროთ, რა სპექტაკლებიც მიგაქვთ თან და როგორც ვიცი, ბატონი ანდროინუკიძე უკვე ლიტვაში გელოდებათ და თან ერთგვარი სასიამოვნო სიახლეც იქნება თქვენთვის. თქვენ წარმოაჩენთ არა მხოლოდ თქვენ შემოქმედებას, არამედ შეაფასებთ თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის ბატონ ანდროინუკიძის ნამუშევარს იქ ლიტვაში. შეფასებას რაც შეეხება, ჩვენ უბრალოდ მაყურებლის სტატუსში ვიქნებით იქ სპექტაკლის დროს, იმიტომ რომ მაინც არის მომენტი, როდესაც თვითონ პანევეჟისის თეატრმა ლინა ზაიკაუსკასმა, რომელმაც ჩვენთან დადგა სპექტაკლი მოპარული ბედნიერება, ისურვა რომ ბატონ ანდროს დაედგა იქ კლასიკა ხანუმა. ანუ ქართულ რეპერტუარს. კი, ქართული რეპერტუარი მოითხოვეს და ბატონი ანდროც ხალისით დათანხმდა ამას, იმიტომ რომ ხანუმა ჩვენთან ვიდგმებოდა ფინალით, ვიცით რა სპექტაკლიც არის და საერთოდ ვინც კი დადგა, აბსოლუტურად ყველა თეატრმა ეს კლასიკური ნაწარმო, აი სომხეთში, აზერბაიჯანში ძალიან დიდი რაოდენობით იდგმება ეს სპექტაკლი. რა შეეხება წინაპირობას, როგორც თქვი, გასტროლები არის დაგეგმილი, სრული გასტროლი არის პანევეჟისის თეატრი, ცნობილი თეატრია ეს, ფანიონისის ცნობილი თეატრია. ანუ შემდეგ სხვა ხელმძღვანელობა დაინიშნა, დღეს მართავს თეატრს ზაიკაუსკასი, ნიჭიერი ადამიანია, ძალიან კარგი სპექტაკლი გვიჩვენა ბათუმში და მისი თაოსნობი და იაციგლომბის თაოსნობით დაგეგმეს ორ ქვეყანაში ჩვენი გასტროლი. ჯერ ვთამაშობთ, როგორც გითხარით, დავერსწრებით პრემიერას, ვითამაშობთ ორ სპექტაკლს პანევეჟიში და შემდეგ გადავდივართ პოლონეთში, სადაც მართლა სრული გასტროლი არის, 6 სპექტაკლის თამაში გვიწევს. მივდივართ ორი სპექტაკლით, ეს არის ბატონი ანდროს მიერ დადგმული სინდრომი ანუ ვისუგალოფისა და იაცე გლომბის რამდენი დემონიც გნებავთ. ორივე პრემიერა სულ ახლახან შედგა რაღაცა 2-3 თვის განმავლობაში და იმედია რომ გასტროლები კარგად ჩაივლის, ჩვენ ამის იმედი გვაქვს, იმიტომ რომ თვითონ რეჟისორების შეფასებით სპექტაკლი გამოვიდა. ჩვენ შევასრულეთ ის პირობა, რომ რეჟისორი რო დგავს ყოველთვის ნომენკლატ კარგია, ცუდია, რეჟისორი განაგებს ამას. ჩვენ როგორც მსახიობები ვთვლით, რომ ეს ძალიან მისაღებია რეჟისორის შეფასებები და ჩვენ ახლა სიმართლე რომ გითხრათ, რაღაც უკმაყოფილებების გზნობები დააყვება, იმიტომ რომ მსახიობის ბუნება ისეთია, რომ სულ უნდა
მეტი აკეთოს. ელემენტარულად სპექტაკლი ორივე მუშა სპექტაკლია, მაყურებელსაც დიდი პოპულარობით სარგებლობს, დასწრება ძალიან მაღალ დონეზეა შეფარდებით იმ დარბაზიდან, რომელიც ჩვენ ახლა გვაქვს. თითქმის 70%, 80 ამ ორ სპექტაკლზე მაყურებელი დასტრება, აი როგორ და ანშლაგისავით ითვლება რა. არა, სხვა სპექტაკლებზეც დადიან, მაგრამ მე საგასტროლო სპექტაკლებზე ვსაუბრობ რა, იმიტომ რომ ეს ორი სპექტაკლი მიდის. დანარჩენი ვნახოთ რა იქნება. ანუ რა სპექტაკლი, რომელიც მეორე სპექტაკლი უფრო სწორად, რამდენი დემონიც გნებავთ, ეს არის პოლონელი რეჟისორის დადგმული. დიახ. იაცეკ გლომბი ძალიან ცნობილი რეჟისორია, ესეთი მოღვაწეა რა, აქტიური მოღვაწეა, რომელმაც არ დაიზარა და ჩვენ საჩუქრის პრევე იმაზე რო ვიყავით, რა ქვია, ფესტივალზე თბილისში ჩამოვიდა სპეციალურად, ჩაგვიტარა რეპეტიცია, დარჩა 2 დღე და ჩვენთან ერთად ესწრებოდა ფესტივალს. და ესეთი რაღაც თქვა, რომ მეგონაო, რომ აი სპექტაკლი რო დაიდგმებოდა რეჟისორი წავაო, რომ სახეობები შლიანო სპექტაკლს რა და რაი ნახოთ რა როგორ დაშალეთო და რო ნახა რეპეტიცია. დიახ. პირველი მაგის გარეშე გავიარეთ, ხო? რო ნახა რეპეტიცია, თქვა, რომ უნიკალურ შემთხვევასთან ამ აქ ადგილი, როდესაც თვენახევრის თუ ორი თვის შემდეგ ჩადის რეჟისორი, უყურებს თავის დადგმულ სპექტაკლს და სპექტაკლში ზუსტად ისეა მოტანილი ყველაფერი, როგორც პრემიერაზე იყო. ჩვენთვის ეს სასიხარულო იყო, იმიტომ რომ ჩვენ სახეობებმა შევინარჩუნეთ ის პირველი სახე, რომელმაც რეჟისორმა ჩადო ამ სპექტაკლში. და სხვათა შორის ვიტყვი სპექტაკლზე, რომ ორი მსახიობი, ჩვენი ქალი მსახიობი, გარკვეული პრემიების მატარებლები არიან. მაია ცაცხლაძე მიიღო მეორე პლანის მსახიობი ქალისთვის, საუკეთესო ქალისთვის პრემია, და თათიამ, რა ქვია, თათარაშვილმაც კიდე მეორე, ეს არის, რა ქვია, პრემია არის თეატრალური ასოციაცია რაღაც მაგდაგვარი და იმის პრემია მიიღო. ასე რომ ამ სპექტაკლიდან ორი ნომინირებული მსახიობი დიდი მიღწევაა სხვათა შორის და მე ვულოცავ ეთერიდანაც ისედაც მივულოცე რომ ნახე ჩავიხუტე ორივენი, იმიტომ რომ მე მიხარია, როდესაც ჩემი კოლეგები ასეთ გარკვეულ სიმაღლებზე ადიან და რაღაც პრემირებულები ხდებიან, იმიტომ რომ საერთოდ ბათუმის თეატრი დღეის დღეობით და საერთოდ აი მოყოლებული ყოველთვის ითვლებოდა ერთ ძლიერ დასად, სადაც იდგმებოდა კარგი სპექტაკლები და მაყურებელთან მიქონდა ყოველთვის ასეთი ძვირად კარგად ღირებული, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი სანახაობა რა. ანუ რა, ეს სპექტაკლები ლიტვასა და პოლონეთში თვითონ ქალაქში გაიმართება თუ სხვადასხვა ქალაქებში მოგიწევთ? არა, ახლა როგორ არის, ისეთ ჩვენ სპექტაკლს ვთამაშობთ ლიტვაში თვითონ პანევეზესი. და როდესაც პოლონეთში გადავალთ, სამქალაქში არის, ესა რა ქვია, დაგეგმილი ჩვენი გასტროლები. როგორც სინდრომი, ასევე დემონები, მოკლედ ვიძახით ხოლმე დემონები. ლიდნიცაში ჩავდივართ, მე აღარ მახსოვს რომელი ქალაქებია, ყოველ შემთხვევაში ლიდნიცაში ჩავდივართ პირდაპირ რა. ორი სპექტაკლია: დემონი, სინდრომი. მე სხვა ქალაქია დემონი, სინდრომი, კიდე მესამე ქალაქია დემონი, სინდრომი, ასე რომ გაუჩერებელი დავარ. თვითონ ტექნიკური მითი ისეა დაგეგმილი, რომ დეკორაცია უნდა გადავიდეს, დაიდგას, მე ჩვენ ჩავიდეთ, ნუ აწყობილი აქ თვით. და სხვათა შორის ერთი ის იყო, რომ როდესაც ფესტივალზე თვითონ იაცეკი იყო ჩამოსული, თქვა, რომ თქვენ პოლონეთში წამოხვალთო. ჩვენ თქვით რა, თქვენ დიდი გასტროლები გექნებათ და გაეცინა. ოღონდ იქნება ალბათ ეს სპექტაკლი დადგმული. რამდენი დემონი იქნება? კი, აქვს დადგმული. კი, აქვს დადგმული და ეხლა ალბათ უფრო სხვა პასუხისმგებლობაც გეკისრებათ იმ დრო. კი, თვითონ განსხვავებული უნდა შეესთავაზოთ მაყურებელს, რომელსაც ნანახიათ პოლონელი რეჟისორის ნამუშევარი უკვე პოლონეთში. სხვათა შორის საქმე იმაშია, რომ თავისი დიდი სურვილი იყო და ალბათ კიდევ ჩამოვა ეაცეკი აქ და დადგავს, არ ვიცი პერიოდი როგორი იქნება, მაგრამ დიდი სიამოვნებით ვიმუშავებდი მრავალჯერო ამ დასთანო, იმიტომ რომ ის პერიოდი, როდესაც ჩვენ დგავდით, ჩვენთვისაც საოცრება იყო და იმათ საერთოდ აღმოაჩინეს ისინი, რა ქვია, რა აღმოჩენებს აკეთებდნენ. და თქვა, რომ ეს ერთი შეიძლება არ უნდა ვამბობდე ახლა პოლონელ კოლეგებთან ურთიერთობაში, მაგრამ თქვენ რასაც აკეთებთ დაუშვათ ერთ რეპეტიციაშიო, ჩემებს შეირდებათ 3-ო, 4-ო. იქ არის სიმღერებია რაღაცა კანონიკური რაღაცეებია რა.
ინსტრუმენტებზე უკრავთ, ვაჩხაკუნევთ, მე ქორალი შედის რაღაცა და ერთი თქვა მოუსმინეთ, ეს ჩვენთვის რაღაცა ისეთი იყო რა. კი გამას გავაკეთებთ, როგორ გავაკეთებთ კაცო, აბა მოდით. ერთს მისა, მეორეს მისა. 10 წუთში აეწყო ყველაფერი. ეს ვინც მუსიკალური ის იყო კომპოზიტორი. დედა თქვა, აბა ეს ის პლასტიკა, აბა ეს და ნუ ჯერ გავიგეთ რა უნდა და მე უკვე ბრავო, ბრავო სიძახდნენ რა, ვიცი ახლა ჩვენ რო უყურებდით აქედან ჩვენ თუნდაც მოგწონდა, იმიტომ რომ სხვა ბრავოს სხვათა შორის დასავლეთის თეატრალურ სამყაროში სხვა რაღაცეებია რა უფრო და აი ეს თვითონ მდგომარეობა, რომელიც სპექტაკლს უნდა ქონოდა და რომ მდგომარეობა, რომელიც ჩვენ უნდა ქონოდა, იმათვის ცოტა ანუ ქართული ტემპერამენტი რაღაცის სხვანაირი რაღაც არის რა იქ ჩვენ სამხრეთელების სხვა სიმებზე ვართ აწყობილი რა, ენერგიული უფრო ექსცენტრიულები ვართ უფრო, იმათ არ უნდათ ეს უფრო დამჯდარი რაღაც უნდათ და ყოველ შემთხვევაში ეს ბარიერიც არისო რა, ბარიერიც არისო წესივრად დასწრილი, სწორედ მოწოდებული, სწორედ უბრუნდებოდა რეჟისორს რა. რამდენი ადამიანი მიემგზავრებით? ნუ აქ მსახიობები ხართ და ტექნიკური პერსონალი. ტექნიკური პერსონალი დაახლოებით 10 კაცამდეა, დირექტორი, ეს გრიმიორი, ნუ მცირე ჯგუფია, მაგრამ ის არის რომ 12 კაცი მონაწილეობ თორემ სპექტაკლში. სინდრომში 2 კაცი დაემატა. იმიტომ რომ განსხვავებულია ზალიკო და რამდენიმე კაცი, ნუ თამაშობს აქაც ამ სპექტაკლში. ორი კაცი დაემატა, დათო ჯაყელი და ლევანი. ხო, ზათო და ლევანი და პრინციპში შეიკრა, იმიტომ რომ ორი კაცი აქაც არის, იქაც არის. ყველა ერთი მონაწილეებია, რა მსახიობები შეადგენენ ერთმას რა სივრცეს თამაში და არ გაჭირებულა ამ ორი სპექტაკლის წაღება, იმიტომ რომ ხო არის მაგალითად სპექტაკლები, რომელიც 8 კაციანია, სხვა სხვები თამაშობენ და გამოდის 20-30 კაცი უნდა წავიდეს, არა, ისე კომპაქტურად არის შერჩეული და ძალიან სწორად არის შერჩეული. ახლა რეპეტიციები გაქვთ ემზადებით, ისე რეპეტიციები. მიუხედავად იმისა, რომ არც თუ ისე დიდი ხანია, რაც ეს სპექტაკლები რეპეტიციები არ გვაქვს, ელემენტარულად ტექსტი ვიცით, იმიტომ რომ რაღაც 1 თვე ნახევრის წინ ვითამაშეთ და მაინც გამჭდარია რა თავში და რო ჩავალთ ჩვენ პანევეზეში, ხო, იქ გვაქვს დრო რომ ერთი დღე რეპეტიცია გავიაროთ. ამიტომ პრობლემას არ წარმოადგენს ეგ. და როდესაც გადავართ პოლონეთში, იქ ჩადებულია ისე რომ რეპეტიცია სპექტაკლი, თუმცა ისე აწყობილი რომ დავუშვათ რომ თამაშობთ სინდრომს, დემონები ისვენებს. დემონები მეორე დღეს თამაშობს. დავუშვათ ესე მომავალში. ანუ დასვენების ხო, იმიტომ რომ მიწყობილი არ არის რა, იმიტომ რომ ერთ ქალაქში გაჩახვალ ორი სპექტაკლი უნდა აჩვენო, შემდეგ მეორეში გადახვალ კიდე ორი სპექტაკლი უნდა აჩვენო. ამიტომ მონაცვლეობით არის და გონი კარგად არის აწყობილი. აფიშები უკვე გააკრულია ტელევიზიაში, მიდის ესე რა ქვია, რგოლები. კი, იმიტომ რომ იმემა მოგთხოვეს ჩვენ რგოლები გამოვაგზავნეთო და სხვათაშორის ორი სპექტაკლის სარეკლამო რგოლი ჩემი გაკეთებულია. და თვითონ რეჟისორის იმ დროს რო გადიოდა, როდესაც ეს სპექტაკლები დაედგა, მოწონდა და გამოაგზავნეთ. ამიტომ პრობლემა არ აქონიათ მათ, რომ დაუშვათ ეკრებათ ახალი რგოლი, იქ დაუშვათ გადაღებული მასალებიდან, ასე რომ თითქოს ყველაფერი ასე რომ ვთქვათ აჟურში მოხდა. და ნახოთ რა იქნება. გულისფანცხალით ველოდებით წასვლას 23-ში, 24-ის გამთენიისას მივდივართ ქუთაისიდან კიევის გავლით. ჩავალთ ლატვიაში და შემდეგ გადავალთ უკვე ტრანსპორტით, ავტობუსებით. ანუ პირველიდან 9 მარტის ჩათვლით იქნებით თქვენ პოლონეთში. ხო, ნუ ესეა. ხო, პირველიდან, იმიტომ ორში სპექტაკლია, შეიძლება ცოტა ნახოთ იქ როგორი სიტუაცია იქნება. რამოლოდინი გაქვთ, რას ფიქრობთ, როგორ მიიღებს იქ ავრი მაყურებელი თქვენს ნამუშევრებს? მოლოდინი ჩვენ მნიშვნელოვანია ბატონო ზურა თეატრალური დასისთვის ასეთი გასტროლები. მოლოდინი ყოველთვის სახიობს, თუ არ ითამაშე, ისე არავითარი მოლოდინი არ არის რა. უნდა გააკეთო შენი საქმე, რომ მოლოდინი გამათდეს. აუ ჩვენ მაგრები ვარ, ჩავდა. არ არის ეგრე, ჩადიხარ, ზოგი მაგარი არა. გააკეთე ის, რაც უნდა გააკეთო. მოლოდინი გამართლება.
Ну, ახლა პირველად გადის დიდ გასტროლებზე ამ ახლო ეს მოკლე 10 წლეულში თეატრი და პასუხისგებლობა დიდია. თუმცა გასვლითი სპექტაკლები არაერთხელ ხონია. კი, კი, ახლა რუმინეციაც იყვნენ, მაგრამ იქ ფესტივალი იყო. თურქეთშიც იყვნენ. კი, თურქეთშიც ვიყა. კი, მაგრამ ეს ერთდღიანებია, რა, როგორც აი სუყე გასტროლი, როდესაც გიგეგმავენ და შენ უნდა ითამაშო და უკვე ბილეთი იყიდება, ეს უკვე გასტროლია. რო ჩადიხარ დღიურს გაძლევენ ერთ სპექტაკლს თამაშობ მე ესე რა ქვია დაემშვიდობები ვიყავ ეგ უკვე ფესტივალია და ამა კი აუცილებელია ფესტივალებზე სიარულიო გაგიცნობენ რა თქმა უნდა მაგრამ ამას სხვადა რტვით რო ხო რა თქმა უნდა ამას სხვადა რტვით ეს უკვე გასტროლია და პასუხისგებლობა ორივეგან არის მაგრამ აქ უკვე სხვა რა მაყურებელი მოდის იღებს ბილეთს რა და ესე გიყურებს უნდა გააკეთო შენი საქმე რაც გევალება მე მაგალითად არა ვარ სინდრომში, იმიტომ რომ სხვა შემადგენლობაა ეგ. იმიტომ რომ როდესაც სინდრომი იდგებოდა მე სხვა სპექტაკლში უნდა მეთამაშა და იმის რეპეტიციები მქონდა რა, ამიტომ ორ სპექტაკლში ერთად ჩემი როლს რაც შეეხება, ვთამაშობ პასტორს, ორი შვილის მამას. სხვათაშორის კაი აბსურდია რა, ესეთი მაგრამ დაალაგებული აბსურდი დადგა იაცეკმა რა. და სპექტაკლზე არ მინდა ვილაპარაკო თვლი რომ როლი, ჩემი როლი სრულყოფილებაში არასდროს არ იქნება, იმიტომ რომ ცოცხალი ორგანიზმია და ყოველ სპექტაკლზე ახალ-ახალ განსხვავებულია ყოველთვის. განსხვავებულია, კი. ჩემი როლები ყოველთვის განსხვავებულია. როგორც ამობენ, რა ვიცი, ესე იძახიან, რომ არც ერთში ერთნაირი არ არისო, და ჩემთვის სასიხარულოა, იმიტომ რომ კოლეგების მიერ შეფასებული და მიიღო რა, ესე იგი, როცა გეუბნებიან, რომ სხვანაირი იყავი, აქ ესეთი იყავი. სხვათაშორის რა არის ცით არის როლები, რომელიც შენია, არის როლები, რომელიც შენი არ არის რა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში არა შენი როლი შე როგძნობ რა და ახლა რეჟისორი რო უყურებს ეს ამის გამკეთებელია, თამაშებელია, ყოველთვის უნდა აყვე რეჟისორს ზუსტად გაძლევს რა უნდა და შენ სხვანაირი ხდები რა, იმიტომ რომ საშინელება ერთნაირი იყო ყველაფერში. მაგაში უცილობლად ვამბობ რომ სხვადასხვანაირი უნდა იყოს შემოქმედებითი პროცესის წესი რა. და სხვათაშორის ჩვენთან თეატრში უმეტესობა სხვადასხვანაირია, იმიტომ რომ არც ერთი არ გავს აი წინამდებარე სპექტაკლებს და თეატრის და მსახიობების პლუსიც ეგ არის, რომ არ გვანან წინა სპექტაკლში მოთამაშე იმებს, რა ქვია, მეროლებს. თქვენ საუბარი იმით დაიწყეთ, რომ ახალ სცენას ყავს მაყურებელი. და ფაქტობრივად ყველა სპექტაკლზე თუ არა უმეტესობაზე ანშლაგია და ძალიან გვინდა რომ ეს ტრადიცია უკვე გაგრძელდეს იმ რეაბილიტირებულ ძველ შენობაში. თქვენ ხართ იქ ნამყოფი, რა ხდება შენობაში რომელიც ემზადება მაყურებლის მისაღებად? თეატრი უნიკალურად კეთდება რა, რო გითხრათ, ხლა რო შედიხარ ძველი გახსოვს, ახალს უყურებ, ის გადაკეთებულია, ვოისპანაირი უნდა იყოს ის, მაგრამ მაინც რა არის ისეთ აი აღდგენითი სამ მუშაო და ვერაფიქსირებ ბოლონდე რა. იცი რაც უნდა იყოს. კეთდება, უზადოდ კეთდება, უნიკალურად კეთდება, მეთვალყურეობა არის, იმიტომ რომ პასუხისგებლობის გზნობა იმათაც აქვთ, იმიტომ რომ უნდა ჩააბარონ თეატრი იმისთვის, რომ ადამიანი რომ იმოთ დაისვენოს და არა იწვალოს, ხო? ამდენად ყველა პირობას ქნიან რა მაგისტვის და ნახოთ როგორ დასრულდება, რანაირად იქნება. აი ამის მოლოდინი რომ მაგარი იქნება გვაქვს უყოლას და გჯერა რომ მაგარი იქნება, იმიტომ რომ პირველი შემთხვევაა, როდესაც პერიფერიულ თეატრებში დაიწყეს აღდგენა რა თეატრების, იმიტომ რომ ტექნიკური აღჭურულება მოძველებული, შენთან ისინი ცვიოდა რა უკვე რა ზემოდან ჭერიდან და რა ვიცი, აღარ მინდა დავასახელო ეს, იმიტომ რომ ცვეთა ყველაფერს აქვს რა. ცვეთა აქვს ყველაფერს. და როგორც ამბობენ, სავარაუდოდ წლის ბოლოსთვის. წლის ბოლოს და ალბათ ქართული თეატრის დღეს გრანდიოზული, ყოველ შემთხვევაში ნორმალური, როგორც შეესაბამება და ეკადრება თეატრს, ისეთი გახსნა იქნება. და რა შეეხება თეატრის რეპერტუარს ბოლო პერიოდში, ძალიან საინტერესო რეპერტუარი აქვს თეატრს. სხვათაშორის რა არის, ეს არ ჩერდება სპექტაკლები. დაგეგმილი არის 9-10 სპექტაკლი. და ცხადი ახალი შენობის გახსნის შემდეგ. კი, კი, იქ უკვე მასიურად რა არის, ისეთ პატარა სცენარო არის, ბევრ ხალხს ვერიტებს რა, 6 კაცი უკვე ეჭდება სცენაზე აქ. აქ უფრო სალონური თეატრის დარბაზის ის აქვს სტილი და ყოველ შემთხვევაში არის სპექტაკლები, რომელშიაც ვცდილობთ, რომ აი სინდრომში მაგალის ამ სინდრომში არის 6 კაცი, ყველაზე ბევრი არის იმაში, რა ქვია, ჩვენ სპექტაკლში დემონებში. მაგრამ ისია გადაწყვეტილი, რომ ერთმანეთს ხელს არ უშლით რა.
იტევს ყოველ შემთხვევაში, მაგრამ დიდი гранდიოზული სპექტაკლების, მასიური სპექტაკლების დადგმა არ გამოვეთ სპეციფიკა არგიშებს. იქ უკვე წავა гранდიოზულად მუშაობა რა. ძალიან დიდი მადლობა რუბრიკაში სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ბათუმის ილია ჯავჯავაძის სახელობის დრამატული თეატრის დას წარმატებულ გასტროლს ვუსურვებთ. დიდი მადლობა. და იმეც ვიტოვებთ, რომ ამის შემდეგ კიდევ არაერთ ქვეყანაში მოგიწევთ საინტერესო რეპერტუარით გასვლა. ალბათ, ალბათ, დიდი მადლობა მოწვევისათვის და ვიმედოვნებ, რომ ჩვენ სათითაოდ ჩვენ ყველანი ვიტყვით ქართული თეატრის სიტყვას და საქართველოს კიდევ ერთ წარმატებულ, ასე ვთქვათ, სიტყვას შევძენთ. გასტროლი გასტროლად არის, მაგრამ სიტყვა იმადგან თქმული, რომ საქართველოს ესეთი რაღაც არის, თუ ეს ითქვება, უმესი მადლობელი ვიქნები უფალი გამჩენისგან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს, შევახსენებ 24 თებერვალს ბათუმის ილია ჯავჯავაძის სახელობის დრამატული თეატრი ლიტვაში მიემგზავრება, ხოლო 1 და 9 მარტის ჩათვლით უკვე თეატრის დას პოლონეთი უმასპინძლებს. თეატრს ორი სპექტაკლი მიაქვს თან, ეს არის სინდრომი ანუ ვისუგალობისა და მეორე რამდენი დემონიც გნებავთ. ჩვენ წარმატებულ გასტროლებს უსურვებთ, რა თქმა უნდა, ჩვენი თეატრის დას რუბრიკა არტრადარის სტუმარი გახლდათ ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობი ზურა ქავთარაძე. დიდი მადლობა, უფალმა გაგაძლიეროთ. დიდი მადლობა ინგა, ძვირფასო რადიო მსმენელებს. საქართველოსი ახლა 10 საათი და 52 წუთი უკვე შესრულდა. ეს იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის რადიო დილის გადაცემა. დილა 104.5-ზე ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ დილის 9 საათზე. ნახვამდის. დილა 104.5-ზე.